მოგესალმებით, მე ნინა ვარ. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო ინდუქციური ზედაპირის უპირატესობები და ასევე ვნახოთ რამდენიმე მათგანი. ზოგადად ინდუქციური ზედაპირის მასალა არის მინაკერამიკა, რომელიც ბევრი უპირატესობით გამოირჩევა. სითბოს კარგად ატარებს ვერტიკალურად, ხოლო ჰორიზონტალურად არა, ამიტომ არ ცხელდება მართვის პანელი. ასევე არ განიცდის თერმოშოკს, რადგან გაცხელებისას არ ფართოვდება, გაფართოების კოეფიციენტები აქვს ნული. რაც შეეხება ინდუქციურ ზედაპირებს, ჩართვისას არ ცხელდება ზედაპირი, ცხელდება ჭურჭლის ძირი. ამით თავიდან ავიცილებთ დამწვრობას. მთავარი უპირატესობები კი გახლავთ ის, რომ არის სწრაფი, ეკონომიური, ადვილად იწმინდება, არ იკრავს გადმოღრულ პროდუქტს, რადგან ზედაპირი თბილია, ცხელდება მხოლოდ ჭურჭლის ძირი. არის უსაფრთხო, რადგან ჭურჭლის გარეშე არ ჩაირთვება, ასევე არ გაცხელდება. მაგალითად, კოვზი რომ დაგვივარდეს ჩართულ ზედაპირზე, უნდა შეიცვას კომფორის 50% მაინც. მისი შეძენისას უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი ფაქტორები. ყველა ტიპის ჭურჭელი არ გამოიყენება, მაგალითად წპილენძი, ალუმინი, მინე და სხვა. ასევე ჭურჭლის ძირი უნდა იყოს სწორი და იკრავდეს მაგნიტს. ჩვენს ქსელში სხვადასხვა ბრენდის ინდუქციურ ზედაპირებს შევხვდებით, რომელიც განსხვავდება როგორც დიზაინით, ასევე მონაცემებით. განვიხილავ Bosch-ის მოდელს, რომელიც არის სტანდარტული ზომის და აქვს ტაიმერი. შეგვიძლია მივუცდიოთ კომფორის დრო თუ რამდენ ხანში გაითიშოს ავტომატურად. არის სწრაფი, აქვს დახვეწილი დიზაინი და რაც მთავარია, ასევე აქვს ბუსტის ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს სიმძლავრის გაზრდას, რაც თავისთავად იწვევს მის სწრაფ გაცხელებას. რაც შეეხება Air Force-ის მოდელს, ეს მოდელიც გახლავთ სტანდარტულ ზომაში წარმოდგენილი, თუმცა წინა მოდელისგან განსხვავებით, ამ მოდელს დამატებით აქვს გამწოვის ფუნქციაც, რაც ალბათ დამეთანხმებით, რომ საკმაოდ დიდი კომფორტია, რადგან ერთდროულად არის შესაძლებელი როგორც კერძის მომზადება, ასევე გამწოვის ფუნქციის გააქტიურებაც. გამწოვის სიმძლავრე არის 575 კუბური მეტრი, რაც დაახლოებით არის საკმარისი 20 კვადრატამდე სამზარეულოს ფართზე. ასევე აქვს საკმაოდ დაბალი ხმაურის დონე. რაც შეეხება ზედაპირს, როგორც წინა მოდელს ჰქონდა, აქვს როგორც კომფორების სიმძლავრეების მართვის, ასევე ტაიმერი, ავტომატური გათიშვის და ეგრეთ წოდებული ბუსტის ფუნქცია. ფიქრობ, ინდუქციური ზედაპირი გაგემარტივებთ კერძის მომზადების პროცესს და რაც მთავარია, ეს ყველაფერი იქნება სწრაფი, კომფორტული და ასევე მარტივად მოსავლელი. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩემს მიერ განხილული მოდელები კი შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ელტის ფილიალებში, ასევე ონლაინ i.gz-ზე.